empezar a cerrar eso. Tako ni lijema li si. Nazar moj bebe. Haje su oblisk veri, haje sad. Nama će mi spiografija. Lijema damaš. Da sad oblisk veri. Da vam ko tu da. E sad ih ne bi snacili. Ho nacili. Ja mi skata kide vari, ako odhe hoti cik nijak li ja kide. Svodim, ak še na hulim turba. Haje s majmuni, gami pućam tijeli cik ne bi gami ohre. Oda, ami şimdi kukwe. Dayı cihazda yoku uzda çözmedi çeli. Valla muazırın yoku da pati merebuli de kanat kurebuli mi çastan kasuru. O, Vinski kanat kurebuli yoku. Patana? Vinski kanat kurebuli. Vinski kanat kurebuli. Tabi muacarız kuyakanaz. Vinsatski azırın nebis. Onları konda da rayme. Tukat kamuz diyor da helden. Kuyaknis mama vali. Hem kuyaknis mama vali. Hem kuyaknis mama vali. Ես մի օր եկամոցեմ արեք ու ամոսաց խրամեցած։ Ակարիս գիրև կալի շույլի ստրի ուրի դանի մատրի է։ Երխաց իրնի առավիսարային դեմ է սեպսկանսակութվել։ Համի սամքի տխոտ մետ արձուն է բուլի առավին արա։ Սա ու բետրոտ չույն դա։ Սխատաշո չույն նիսա մալակի տորշել ձիս շտավոլի տանացրը կոնդա ոկ ուկե։ Կոնդա թորդիրտովա։ Ինտերույուց այս բոլո ծիգնիրոմելի ստավոգ էչ դետ ռեպրեսիվ ուլ կալեպսը շարշան։ Իկարիս մալակի Մինադորը տորը շելից ես չանաց էր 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 ռոմել թա առասուսար էր ուտանում խեղտնելուլի, դա իկ սխատշորը սույթոն այս մալոքի է տորը շելից սակմից անսային տերեսուր այս ես ծերլև սակմել վիզովերը դայի կարգա� իմ դենիր աղացեպի ծերի լեպի գիտան գամոգզամնելի տուտոն ամա չէ միս չանածերևի աս խորապեր եղմոլոս ողմերով դայեց անաշել, ապխազեպի մագից խերնանդաց է սխզանդվովնը, խորաց իգնյա ունգիտրեսի վիտրե�Դիտ պատիվ սեմ դեն ամաչեմ սողումշի, դյութոն ապխազեմի դա զալյան չու են ձա նորմալ ուրի ուղթի երտպակ կոնդի։ Չու եմ խումլը նորմալ ուրի ուղթի երտպակ։ Եմ եզով լիպից պավ դա ապխազեմի դա ամաչեմ սիսետ պատիվ սեմ դեն Մոզտայք շին ումաչին կարդայից ուղադա, ների այրի է պրվա։ Հարմու ես տրու, համաստա ես արի բետնի էրի բրվա հարմու ես տրու։ Ուտք են ես խոլապերի ոմի կետան ծամուշտամովից է, ես խոլապերի պրանդության նախեք Հավելա չեմի անի, ապսոլուտ ուղատ, չեմի դեպի, ես մեր է մեր ուղլի է մանաչեն սխալկալուկ է, ակսակարդ հողոշի, խոդա բարախ չաշտ էր չէ, հավելա ապսոլուտ, չու եմ
არაჩვეულებრივი სახლი ჰქონდა სოფში, სადგური გადასურის წინ. Да, ყველაფერი ჰქონდა ფაქტიურად, როცა ეგრე როც ქართულ ოჯახს რო შეშვენის ისე. ხო და ჩემი დედინას ვალი საწყალი ქალი აქ იმაში, აბა ცუდად გახდა მატარებელში, აი აბა ეს არასოდეს არ მომივა თავიდან, მატარებელში გახდა ცუდად, ჩამოსვეს ჩაქში, დააწვინეს სასწრაფო დახმარების მანქანაზე იმ დაღუპულ შევარნაძის არეულ დროს. ხო და სასწრაფო მანქანის იატაკზე საკაცეზე მოხვდა ქალი, იმ ბნელ იმებში, ქუჩებში, ჩაქვის ბნელ ქუჩებში ვერ გამოასრო გამოსვლა. ხო და ჩემი ბიძა ბიცოლა ერთს მანქანა ტროლეიბუსი დაედაკა, უკრაინაში ცხოვრობდა. ბიცოლა სულ პატრონო იტოქში, ძალიან რთული საკითხია. ეს ვისაც არ გადახდენია, აი ვინც ძალიან მაღაზიანებს ამჩანაზობა. ეს ვისაც თვითონ არ გამოულია, რა თქმა უნდა, ეს იულია მაგათთვის და მე არ ვიცი. რუსეთმა ისეთი დააშავა საქართველოს წინაშე. ეს ხო ყველაფერი მაგას ზურგს უკან ხოლმე ისეთი იდგა. და თქვენ როგორ გახსოვთ, აი ახსენეთ მამას უკვე რეაბილიტაციის პერიოდი, ესე დამოკიდებულებაც ინეგოზია და ყველა თავისთავად თანხდება იმაზე, რომ პრინციპში ფორმალური ეს რეაბილიტაცია და თვითონ მამა როგორ რეაგირებდა. თვითონ მამა ჩემს, როდესაც უთხრეს, რომ შენ ხარ უკვე რეაბილიტირებული და თურმე შეცდომით დაგვიჭერი ხარო, შაქრიან დიაბეტი დაემატა საბოლოო ჯამში. ეს იმდენად ის იყო ძნელი გადასატანი, ეს ყველაფერი კაცი იყო შეგუებული სულ, რომ ეს ასე მიდიოდა და ერთბაშად რეაბილიტაცია და კი ბატონო თავისუფალი ხარ, გინდა თბილისში წადი, გინდა სადაც გინდა იქ წადი და სამაგიეროდ მივიღეთ შაქრიან დიაბეტის მძიმე ფორმა. და იმის შემდეგ სულ ინსულინზე იჭდა, ნუ ჩემმა მაინც ნაყოფიერად იცხოვრა მე შემდგომი პერიოდი. უბრალოდ ასეთ ნიჭიერ ხალხს უნდა ქონოდა საშუალება, რომ თავის ნიჭი გამოემრავლებინა და მისი პატიება სტალინისთვის და ბერიასთვის. საქმე რა არის იცით, რა შეასაქმე? იქ სადაც ზიანდებოდა სხვა ეროვნების ერთი ადამიანი, აქ ზიანდებოდა ორი. აი, გინდას ომის დროს ყველაზე მეტად პროცენტულად ქართველები დაიღუპნენ, ხო? ამ პატარა ქვეყანას რა შეჩერდებოდა ამდენი ხალხს? ხო და კიდევ ერთი უბედურება ის იყო, რომ აფხაზეთში, აფხაზები ომში არ გაყავდა. ეგრელები გაყავდათ, კი ბატონო. აფხაზები არ. აფხაზებს კარგ მიწას აძლევდნენ. ამიტომ გარკვეული პროცენტირული რაოდენობა მოსახლეობისა ჩაწერა აფხაზად. გლეხ სულ არ აინტერესებს აფხაზად დაწერენ მაგას, თუ ქართველად დაწერენ, თუ მეგრელად დაწერენ, მაგრამ თავარია კონდეს მიწარო სულშვილი არჩინოს ასე რა. ხო და ასეთ სიტუაცია იყო, ეს ცნობილი არია მე ყველა, ასეთ რაღაცა იყო ცნობილი. მიირჩით რა ამასობაში? კითხოთ, აი 90-იანების ბოლოს უკვე, სანამ 91-ში ეს მე ეს კრიზისულ პერიოდი დაიწყებოდა, როცა საბჭოთა კავშირი უკვე იშლებოდა, ეს უკვე აფეთქება იყო ინტერესს, როცა ლაპარაკი შესაძლებელი გახდა, რომ დაიწყო სტატიების გამოქვეყნება ამ ძველ რეპრესიებს ამბებზე. და უბრალოდ აი წერლები ყოველთვის ინტერესის საგანი იყო ყველასთვის, ანუ როგორც ერთ ყველაზე დაზარალებული ჯგუფი. ამ პერიოდში მაინც მამის შესახებ არავის არაფერი დაუწერი, ან რა მოგონებია? როგორ არ დაუწერია? ძალიან ბევრი რამ არის, ახლა მე უბრალოდ აღარ მაქვს ეს ლიტერატურა ხელში, თორე ძალიან ბევრი რამ არის დაწერი. რა თქმა უნდა, ეს რეპრესირებულებზე ხომ იყო? არის, რა თქმა უნდა, ეს როგორ არ დაწერილა? მაგრამ
ბევრი რამ, მოგონებები იყო მამაჩემს ჰქონდა მოგონებები მიხეილ ჯავახიშვილს და სხვათა შორის დასაბეჭდად გამზადებული. აი მე ისე აირია იმ ტილელში და იმაში ეს სადღაც მიმალა ესა მე იქ არ ვიყავი, აქეთ ვიყავი ბათუმში და მერეც ქვეყანა აირია და ვეღარ დავბეჭდეთ ვეღარ დავყავა. იქ თუ რომ მიურჩიდნენ თქვათ რაღაცას დააშავებდა და მიურჩიდნენ დახვედას, ეგრევენ იქ არაფერი ის არ იყო. ხო და ცალკე იმაში ყავდა და მამაჩემს უნდა მიეტანა კიპიტოკ, გადოღებული წყალი. და იმაში შაქარს ჩაყრი და ჩუმად მისცელ შაქარს და იმას მიუტანდა თქვათ ტკბილს, რომ ამით გაკეთება შეეძლო. ძალიან ბევრი იყო ჩვენები განსაკუთრებით, რომელთაც ასე თუ ისე პროდუქტებთან ჰქონდა ურთიერთობა და რაღაცა შეეძლო თქვა მოეზოგა და ამ ქართველობას რაღაცით ეხმარებოდა, რომ საკვებს აძლევდა ჩუმად. ესეც მამაჩემი. ბევრი რამ არ გაკეთებული, ძალიან ბევრი. და მამას ძმები, ძმებს რაბედი ეცეთ? მამაჩემი ძმებს რაბედი ეცია, ესე იგი მამაჩემი რო დაიჭირეს იმის შემდეგ. სამი, ოთხნი იყვნენ ხომ? უმცროსი პატარა იყო. 27 წლის დაიჭირეს მამაჩემი იყო მეორე, პირველი უფროსი ძმა ყავდა და მომდევნო. ის ორივე დაიჭირეს და ჩასვეს აქ. ციხეში აქა. ეს გადაასახლეს და ისინი გარკვეული პერიოდის შემდეგ ბიძაჩემი, უფროსი ბიძაჩემი მაგალითად 2 წელი იჯდა ციხეში. დაახლოებით 2 წელი იჯდა ეს შემდეგ მომდევნო ბიძა და ეს პატარა იყო და არ ეკუთვნოდა ციხეში ჯდომა. ყველაზე უმცროსი ბიძა. და ისინი დაიჭირეს და გარკვეული პერიოდის შემდეგ გავანთავისუფლეს ციხიდან გამოუშვეს. მე ის იყო, რომ ომი იყო, ძალიან რთული პერიოდი იყო, ომი დაიწყო 51 წელს და ეს ერთი ბიძა იქ წაიყვანეს ომში. და ომიდან დაბრუნდა მაინც? კი, დაბრუნდა მძიმე კონტუზიით, დაბრუნდა სხვადასხვა, მაგრამ ცოცხალი ჩამოვიდა. ხო და დანარჩენებია იყო იქ სოფელში, ექთანი იყო და მუშაობდა და მამაჩემი, ბებია, მე ჩვენ ვიყავით იქ გარკვეული პერიოდი. მე როგორც კი რეაბილიტაცია მიიღო მამაჩემი, ჩვენ უკვე წავედით ზონაში საწოლი. გადავედით მთლიანად ბებიას და ჩვენს. და სანამ ამ გადასახლებაში იყო, ბებია იცოდა, რომ აქ ბატონ კონში იყო და ჰქონდა თუ მიმოწერა რამე თუ საერთოდ. რა თქმა უნდა, ბებიასთან ჰქონდა, ბებიას ის წერილები ყველა შენახული იყო იქ. ეს ჰქონდა მამაჩემს ძალიან კარგად გაკეთებული თავისი არქი. ხო და ყველა იყო შენახული ის წერილები უბრალოდ მე და დაიკარგა აფხაზეთში სულ. ხის მაგვარი ძრო ხები და დარქვა ენგური ხბოს. ხო და что это такое, слушай, ты что не можешь нормальное имя дать? Вы не понимаете, да ერთი კიდევ ერთი ისა, რომ მამაჩემი ამ რადიოზე ხაზები გაყავდა, ბლიუსკა და მო რადიო და ეს იყო სადღაც 5-6 წლის შემდეგ და ერთვაშად დაიჭირა თბილისი. რადიოთი მაგარ ხო იყო, მაგრამ ვიტარი კავშირი არ ჰქონდა და ხომ არ ჩავლილა ამდენი ხნის შრომა ტყვილად. აი ეს ფრაზა. ხო და აი ეს ფრაზა დაიჭირა და პირველი რაც გავიგონე თბილისიდან ამდენი წლების შემდეგ აი ეს ფრაზა იყო. და ისე გამოვიდა, რომ თითქოს აი ამის შრომა ტყვილად არ ჩავლილა. ეს სიტყვას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იქ სადაც იმის წრეში, სადაც ის ტრიალე. ძალიან განათლებული კაცი. ხო და
Ας το τεχαρδί να κάνουν σε όλοι όσοι μουσάω τα εξωρώ, δε αν αρχάτς έβλεπταν τα σπάρα, να τεχαρδί να τεχαρδί. Να τεχαρδί, το παπαρά. Έχω καινού καλανδία ο ημασία, τφιλισσί αρίς, καινού καλανδία στα νέρτα. Βεύρι εγώ, θα να μισθούν λεβί αμσέμα, τα χωρά. Είσαι τέβι, τα ίντερεστεύει, σε βέβαι, μου κοίτρω τα φραζέτσι της ψευγόβαλης. Am Suramis redaktori iqo Malakiat Oroshelidze. Da Malakiat Oroshelidze daiqires 37-chi da amas miaqoles mamachemi es iqo akhlgazda mtserali 27 tsles. Da daiqires amasakshi. Miusaches 10 tseli, magram 10 tsasanamatsas mius chidnen. Manande es iqo sikril mischilta kamerashi. Та ичда Михаил Джавахишултан ертэд. Родесац Михаил Джавахишвили кайқонэс да ну ик титона кайқонэс да эскатруарда бунда маздарча сабан. Михаил Джавахишултарча ме махсус бавшобаше эс сабан. Та эс сабани мамачема цамоиго имимедит ром მერე ამას მიხეილს გადასცემდა. რა თქმა უნდა, ეს არ შედგა, იმიტომ რომ მიხეილი დახვრიტეს და მამაჩემი გადაასახლეს და წაიღო თან გადასახლებაში ციმბირში ეს საბანი. და ერთი საინტერესო მომენტია ასეთი, რომ ესენი მიღავდათ საბარგო მატარებელით. ჯერ აქ იყო დაკითხები, ტროიკა ასამართლებდა ამათ, ეს ტროიკა აქედან იყო ორი რუსი და ერთი სომეხი, არც ერთმა ქართული არ იცოდა და უყენებდნენ ბრალდებას მამაჩემს, რომ აი შენ სურამში გაქვს გატარებული ანტისაბჭოთა პროპაგანდა. ზეწევდი ამ სურამით. და იქ სინამდვილეში ის იყო, რომ მოლითის ის იყო აღმართი და იქ მატარებელები ცვიოდნენ, სანამ ეს გავიდოდა ეს გვირაბი, სანამ გაკეთდებოდა და ეს იყო აღწერილი ეს სურამში არის ეს მონაკვეთი და ამის გამო ფაქტია. Ну იქ მიზეს ეძებნენ რომ რამეფრად დაეჭიროთ. და როდესაც ეტაპი ერქვა ამას საბარგო მატარებლით ჩახავდათ ჯერ ალბათ მოსკოვში, იმიტომ რომ მაგათ არ იცოდნენ სად მიყავდათ ესენი ერთმან. აი როგორც გინახიათ რომ გერმანელებს მიყავთ ვთქვათ კონცლაგერში ებრაელები დაახლოებით ასეთი სიტუაცია. და რომ ჩავიდნენ ერთ-ერთ უკვე ციმბირში და რომ გადმოვიდნენ, აღმოჩნდა რომ არის ზამთარი და ძალიან ძლიერი სიცივე. და ახლა ვისაც რა ქონდა, ფეხები იმ წუთში დაუწყურდათ ამ პატიმრებს, ფეხით წაიყვანეს მერე ამ ერქვა ამ ობიექტებს, სადაც მიყავდათ ეს პატიმრები და აი ამას აქვს ზურგზე მოკიდებული ეს საბანი და ეუბნებიან, ბიჭო, ეს საბანი რომ მოგაგო დაჭერი და ფეხზე ამოიხვიეო, რომ წაგეყინა ფეხებიო და როგორ დავჭერდიო მიხეილ ჯავახიშვილის საბანს. და სხვათა შორის ჩამოიტანა საქართველოში 10 წლის შემდეგ და მე უტანა კეთევან ჯავახიშვილს, მიხეილ ჯავახიშვილის კალეში. ხო, ну, რა ვიცი ახლა. რა ეპიზოდები გაინტერესებთ ეს? რა ადგილას იხდიდა საშეს? ეს იყო კომია SSR, железнодорожный район. მე იქ ვარ დაბადებული. მე ვარ იქ დაბადებული და ამიტომ მე ჩავითვალე რეპრესირებულად, რადგანაც დავიბადე იქ. და ახლა მე ვიყავი ძალიან პატარა, რომ ჩვენ წამოვედით უკან ისე. მაგრამ ის საშინელებები, რასაც მამაჩემი იყვებოდა ამ პირველად რომ ჩაიყვანეს, გაიყვანეს ლესა პადგატოვკა ერქვა ამას. ჭრიდნენ მორებს ტაიგაში და ამას მერე სახელმწიფო იყენებდა, გამოქონდათ, მაგრამ პატიმრები შრომა ამაში იყო და უზებივით იხოცებოდნენ განსაკუთრებით ქართველები, იმიტომ რომ არ იყვნენ შეჩული ჯერ ერთი ასეთ ფიზიკურ დატვირთვას, მერე მთელი უბედურება მოკლეთ. 47 წელს გაანთავისუფლეს და ჩვენ ჩამოვედით აქეთ საქართველოში.
Рамантес, мама Тбилиси დააპატიმრეს თუ აქ ხო? Тбилиси, მე ბათუმელი არა ვარ, მე სოხუმელი ვარ. მაგრამ ჩვენ რო ჩავედით, მე ჩვენ რო ჩამოვედით დააპატიმრე ბიდან, გადასახლებიდან რო ჩამოვიდა мама ჩემი. ეს იყო სვათაშვილის მომგონი 7 მაისი თუ აღწდე. Да. Чавედა Тбилиси. Чавედი Тбилиси. Да იქ мама ჩემს უთხრეს რომ 24 საათში უნდა დადო ქალაქი. Да გაგაგზავნით ბებია ჩემი ცხოვრობდა ზუგდიდში ერთ-ერთ სოფელში და მის ეს უფლება რომ იქ ბებია ჩემთან ეცხოვრა ამ სოფელში ის права въезда. ეს გრძელდებოდა კიდევ 9 წელი. Да, ай 56 წელს, როდესაც უკვე ჯუღაშვილი გარდაიცვალა და გამოვიდა ეს ეგრეთ წოდებული გამართლებები ამ იმების მაშინ უთხრეს, რომ ой, დიდი ბოდიში, რა თურმე, სუტყვილა და ვიჩი ხარ შენო, არ ყოფილხარ დამაშავე. Ай ასეთი цинизм. ესე იგი 10 წელი იჯდა იქ გაუგსაძლის პირობებში. Да, შემდეგ 9 წელი კიდევ უკვე იყო ადგილზე საქართველოში, სამეგრელოში კერძოდ და იქ არ ქონდა უფლება რომ გამოსულიყო ამ სოფელში. ანუ ეს მთელი 9 წელი პრინციპში იზოლირებული იყო მაინც. მთელი 9 წელი, მაგრამ мама ჩემი იყო მწერალი კაცი. მას შესთავაზე სამუშაო 8 წლიან სკოლაში. იქ იყო ინგირში. სოფელი ინგილი სუბტიტან ახლოს და იქ არსებობდა 8 წლიანი სკოლა და იქ მისის უფლება რომ ბავშვებისთვის ესე იგი ორ პრეპარატავალ რუსი ეზიკი. იმიტომ რომ ქართული სპეციალისტები ახლა ქართული ენის მომჩემ წერელი კაცი იყო და ახლა კანონით უნდა ენა ლიტერატურა ესწავლებინა ბავშვებისთვის კანონით, მაგრამ ну, რადგანაც რუსული სპეციალისტი არ ყავდა და мама ჩემი შესანიშნავად ფლობდა რუსულ ენას. იყო პედაგოგი 8 წლიან სკოლაში. და მე როგორი როდესაც ეს გამართლეს мама ჩემი და გამოვიდა ეს კანონი, მე შესთავაზეს რომ სადგირჩევნიაო თბილისში თუ სოხუმში. Ну, სოხუმში თბილისში შეეძლო თქვა მიეცათ ბინა ალბათ რაღაცა რადონის ბინას მისცემენ არ ვიცი, მაგრამ სოხუმში შესთავაზეს მიწა. ხოდა мама ჩემი ირჩია სოხუმი და ჩვენ უკვე გადავედით საცხოვრებლად სოხუმში. ეს იყო 56 წელი. და ამ რეაბილიტაციამდე მის ასე ვთქვათ ნაცნობებთან, კოლეგამ, წერლებთან და ამ კონდა ურთიერთობა მაგას. მაგას არ წერდა არაფერს რეაბილიტაციამდე. საერთოდ. რეაბილიტაციის შემდეგ უკვე მოგიდა ისევ გავამსხელი და მე უკვე გამოსა ციგნები, თუ გაინტერესებთ მე მაქვს ეს ციგნები. ხო. ძალიან კარგი მწერალი ვარ. უბრალოდ ის წართვეს ის ყველაზე ნაყოფიერი პერიოდი, რომელიც მას ჰქონდა ეს. თვითონ რამდენად ამ თქვათ წერლობაში ან უშუალოდ თქვენთან ურთიერთობაში რამდენად ღიად საუბრობდა იმაზე რაც გადაიტანა? რაც ჩემთან რაც გადაიტანა, რა თქმა უნდა ჩემთან და ოჯახის წევრებთან საუბრობდა და ძალიან ბევრი მაგალითი მაგასეთი იქაური ყოფის და იმის შემდეგ წერლობაში ეს არ დაუწერია, იმიტომ რომ მაგის სიტრას ამბობდა, სანამ ეს წყობილება არსებობს, სანამ არსებობს ეს საბჭოთა კანონები და საბჭოთა წყობა, ჩვენ არასოდეს არ ვიცით, რას რა შეიძლება მოყვეს. და მე არ მინდა კიდევ იმ ტანჩვის გადატანა, რომელიც და ყოველთვის ამას ამბობდა, რას ვჯღაბნი და რა მაქვს დასაწერი. და ვეუბნებოდი მე უკვე როდესაც ასაკში შევიდა, ვეუბნებოდი რომ papa მეთქი, შენ დაწერე და დატოვე ეს. და ვინიც ის დრო მოვა შვილები, შვილიშვილებმა შეიძლება მე ეს გამოგავა მის წარმოქმნაში არ იყო თუ ამ საბჭოთა კავშირის დამხობა იყო შესაძლებელი. მის წარმოქმნაში ეს არ იყო. და იგი რა გაინტერესებს რა ვიცი. და მე რა მაინტერესებს, ვიცით ანუ
თქვენ გადასახლებაში დაიბადეთ და ანუ იქ მოხდა მამას და დედას შეხვედრამდე დაქორწინება? მამა ჩემი, არა, მამა ჩემს ყავდა მეუღლე და ვაჟიშვილი და მერე გადაასახლეს და იქ დედა ჩემის პატიმარი იყო, ეს იყო რუსი ეროვნებით ქვარადნასატოვა და ის იყო დედა ჩემი, ისიც პატიმარი იყო, მაგრამ ისე მოხდა რომ ეს ქალი ეს კულაკის შვილი იყო და იმიტომ დაიჭირეს ეს გოგო, გოგონაზე ვთქვა, იმიტომ ახალგაზრდა იყო და მერე განთავისუფლეს ძალიან ადრე. მამა ჩემს 10 წელი ქონდა მის შვილზე, მაგას ცოტა ქონდა მის შვილზე. ხო და რომ განთავისუფლეს ამ ქალმა არ იცოდა საწასულიყო, ვისთან მისულიყო. ხო და ფაქტიურად მამა ჩემმა ჩემი თავი არ გაატანა, იმიტომ რომ ბავშვის ისა დიდი კითხვის ნიშნის გაჩერდა რომ ეს ბავშვი შეიძლება დაკარგულიყო საერთოდ და რა ბედი ეწეოდა არ დაგავიწყდეთ, ეს იყო მომის შემდგომი წლები ძალიან ძიმე პერიოდი საბჭოთა კავშირში და მამა ჩემი მე ვიყავი სულ მამა ჩემთან მთელი ამ პატიმრობის პერიოდში. დედა თქვენი წავიდა? დედა ჩემი წავიდა და დედა ჩემში ხვდი უკვე. მერე მამა ჩემ მე პატარა ვიყავი და მამა ჩემს ეს ჩემთვის არ უთქვია. ხო და მერე მომძებნეს ეს ქალი გათხოვდა, შეეძინა ქალიშვილი და იმან მომძებნა. მაშინ როცა მე უკვე ორი ბავშვი მყავდა. და მაშინ გავიცანე დედა ჩემი პატიმრობა. და მე არც იცოდი ეს ქალი არსებობდა საერთოდ. გამზარდა ბებიამ სამეგრელოში. სხვათა შორის ერთი ეს შემთხვევა იყო, რომ мама ჩემმა მეწამო მეყვანა და მეორე იყო კიდევ სიხარულიძე, მე ახლა მაგის სახელი არ მახსოვს, გურიიდან და მას იყავდა ბავშვი, შეეძინა ბავშვი და დედამის შეატყობინა და ჩავიდა ის ქალი და წამოიყვანა ბავშვი, ბიჭი ყავდა მაგას და თვითონ იქ დაიღუპა ტუბერკულოზით. თვითონ ეს. აი ეს მამა ჩემს გამოცემით ვიცი ეს მეჩვენა. ახლა ის იმ თქვენ რო ინტერვიუ ჰქონდათ ახლა ამ პიროვნებებთან რა მაგათ როგორ იყვნენ რეპრესირებული ეს ასაკი ძალიან ასაკოვანი იქნებია იმაში. ანასაკოვანი 27 წელს დაპატიმრებულები? არა, არა. თითქმის არ არის. არა, მაგრამ ახლა მე ვარ უკვე кайხნის ასაკოვანი და მე იქ ვარ დაპატიმრებული და სულ პატარა ვარ სამოყვანილი აქ. არა, უფრო შემდგომ პერიოდში რეპრესირებულები, მაგრამ აა ესენი ეს ხალხი ამათ არ ქვიათ რეპრესირებულები, ახლა ჩვენ შორის დარჩეს ეს აღჭერა. რეპრესირებული იცი რას ნიშნავს? აი როდესაც ასე მოკიდეს ხელი აბსოლუტურად უდანაშაულოდ ჩააგდეს იმაში კამერაში, დასახვრეთა კამერაში, იქიდან გამოიყვანეს, გააგზავნეს ეტაპით ციმბირში და იყო უსაზღვრო წამება ყველგან. აბსოლუტური ისე მერე ეს პოლიტპატიმრები ჩააგდეს ამ ჯიბგირებში. და იქ თავისი კანონები, იქ საჭმელს რომ სამოუჩინეს დიდი დანაკლისი. ხო და ვინ დადგება საწყობის გამგედ, ვის შეუძლია პატიმრებიდან, იმიტომ რომ სხვა კადრი მეტი არისო. ხო და მამა ჩემმა თქვა, მე კი ვიცოდი მათემატიკა და არ შემეშლებოდაო და აი იქ შეასწრო მამა ჩემმა, თორე დაიღუპებოდა აუცილებლად, იმიტომ რომ აი ხარ მოგაბესრეთ თან კიდევ ერთ მაგალითს მოგიყვებით. ომის პერიოდია და ამერიკის გემი შემოდიოდა აი აქ ამაში, არ ვიცი იქ ოკეანესთან რა კავშირი. ფაქტი ეს არის, რომ ესენი ცვლიდნენ გემს პატიმრები. ამ იმაში იყო კარტოფილი. და შიმშილი იყო, ნუ ომის დროს ჯარისკაც არ ჰქონდა ფული და პატიმრებს ვინ მისცემდა ფული პატიმრებს. და მოვდივარო ახლა აქეთ, იქ არის თეთრი ღამეები. იმაში გარღამდება სულ. აი სულ არის აი ასეთი უფრო ღია კიდევ და მოვდივარო და თოვლზე 4-5 ცალი კარტოფილი გდიაო. ახლა მთელი ეს პატიმრები ხო ერთად მოდიან, მივიხედ, მოვიხედ და ვინმე არ დამინახოს, აი ვაღა და ჩავიგდე ეს იმაჩიო, ბუშლად ქვია. ხო და მერე მქონდაო პატარა ქვაბი ეს გამოვედიო, როცა დაიძინეს ხორმა და დავდგიო, იქ განათება ძალიან ცუდი იყო, ეთქობა, დავდგიო ეს გარეთ ახლა და
ხარშავ ამას ხარშავ და ვიფიქრე აწი კი ამოხარშულიო და აური ამასო რომ არ არის კარტოფილიო დედა საწავი და კარტოფილი რომ ის ჩავაგდე საწ ხო და მე აღმოჩნდა რომ თურმე ცხენისის იყო ხო და ეს ჩათვალა იმდენად შეიოდა ჩათვალა კარტოფილია მეტი ისტორია გახსოვთ რა ხომ და თქვენთვის უფრო საინტერესო იყო. ანუ რაღაც ეპიზოდები ფრაგმენტები რასაც მომყოლა. ფრაგმენტები ძალიან დიდია, როდესაც მამაჩემს აწამებდნენ და უნდა ხელი მოეწერა ამისთვის, ისინი სემდნენ იცირითი. აი ის არის ადრე ის იყო მავთულები დენი რო გადიოდა თეთრი ასე გადაკრეხილი მავთულები. აი ამით სემდნენ ამათ. ხო და ეს რომ არ დგამდნენ ეს წვერი რაღაცა ესეთი ქონია. მოკაუჭებული და მოხდა აქა და ეთყობა ვენა და უზიანა და ამ ხელა გახდა ხელად ეს ხო და დავეცი გონება დავკარგეოდა რომ აზერზე მოვედიო ექიმი მოეყანათო ხო და ექიმი როგორ უსინჯავდა პულს ხო წევს ასე გონება დაკარგული ეს ხელი ასე არის ჯერ ფეხით გასინჯული, მე ეს ფეხსაცმელი, მე ამ ფეხსაცმელს კიდევ ჰქონდა გარკვეული ქუსლი და აი ამით დაადო ესა და живой, живой, можно продолжать. ხო, აი ეს ამ სტილის წამებები იყო. და მამასთან როგორ იცით, რამდენი ხანი მოუწია თქვა თბილისში ამ ციხეში ყოფნა სანამ გადაასახლებდნენ? აი ამას უბრალოდ მართალი გითხრათ, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მაგე რომ დაიჭერეს მოვიდნენ ღამით. აღენის ლოგინიდან წაიყვანეს და მე იყო აი ეს სასამართლო ალბათ თვე ან თვე ნახევარი ალბათ ასე იმიტომ რომ მე გადაასახლეს და აი ტროიკა რო ახსენე თვითონ იცოდა რომ ტროიკის გადაწყვეტილებით გადაასახლეს ან რომ პროცესი რა თქმა უნდა რა თქმა უნდა თვითონ იქ დიდი ხანი არ უნდოდა მაგას შეიყვანდნენ ჯერ აიძულებდნენ რომ რაღაცა ეთქვა ისეთი რომ აითქვათ რომ აი ბომბები ჰქონდა აი იარაღი ჰქონდა საბჭოთა წყობილებას ებრძოდა აი ასეთი რაღაცა და სხვა და შორის ეს ვერათქმევინეს ასე თუ ისე მაგრამ ალბათ მაინც გადაწყვეტილი იყო წინასწარ რომ აგი უნდა გადაესახლებინათ იმიტომ რომ ვინც დასახლეტი იყო ის და იყო ეგონეს და დახლების და თვითონ ასე ვთქვა როცა გადასახლების გადაწყვეტილება გაიგო ანუ პროცესია ეს ფორმალური შედგა რომ გაიყვანეს სასამართლოზე გამოუცხადეს განჯენ თუ პირდაპირ ყოველგვარი შეხება აი ასეთი განაჩენი როგორ ამ ტროიკამ გამოუცხადა რომ შეხარ გადასახლებული ის იქ არავით არის სასამართლო არ იყო რა სასამართლოზე გამოქონდა განაჩენი ამ სამკაცს და იმდენ ერქვა ტროიკა იქ არავით არის სასამართლო არ იყო ბებო სიცოცხლე ნინანია ეს არის ბებოს ყველაზე საყვარელი პატარა ჩვილი ჩვილი მაგრამ ძალიან ტრებია აჭეჭი თქვენ რა ხელა იყავით რა ჩამოხვედი ახლა შესაძლებლად არ მინდა ეს აი მე 40 პრინციპში 40-იანი ვარ 40 გატარებული ვარ ასე ცხავს 40 წელს საპატიო მაგრამ მე მოვიდა ისა მაშინ არ აუღია მაჩებს ამის შეჭდა რა არა არა ამოჭი ხო არ მჭირდება მაგა იმიტომ რომ მე მოვიდა ეს ჩემი 51 წელს მოვიდა ჩემი დაბადების მოც და იქ იყო 40 წელი გატარებული და ნუ წავიდა ასე მე ეს და ისე 54 სამი წლის ვიყავი მე მეოთხე წელში ალბათ როდესაც ჩვენ ჩამოვედით და მე არ მახსოვს მომდენად მახსოვს მე მახსოვს მე ეს უკვე ის სიტუაცია როდესაც მე ვიყავი საქართველოში ისე 40 წლიანი ვარ ასე მომდივარ 1940 წელს და და მამასთან როგორ იცით ახლა წარმოვიდგენია თვითონ ამ მდგომარეობაში იყვნენ ამ ბანაკის და ეს გამომდინარე პატიმრობიდან და ანუ რამდენად ძნელი იყო მისთვის თქვენი ანუ პატარა ბავშვის მოვლა აი ასე იყო იქ იყო იმ თვითონ მე შიგნით ვიყავი ფაქტიურად პატიმრებში ამ კამერაში ვიყავი შიგნით მაგრამ იქ იყო დედაჩემ ახო ვერ წამიყვანა ვისაც დედა ხავდა იმას გაყავდა ბავშვი მაგრამ მე სიტუაცია არ მქონდა და ამიტომ ფაქტიურად პრინციპში ვიყავი ისე და იქ ყოფილან ქალი პატიმრები კიდევ გამიგეთ
და ნუ ახლა იქ ხო იყო ზონა იყო ამას ერქვა შინით ზონა და ახლა სულ კამერაში კი არ აღმან ჩაკეტილები ზონა იყო და ამ ზონაში ცხოვრობდნენ და იქ ქალებიც იყვნენ და ახმარებდნენ ციბულია ყოფილა რაღაცა ერთი мама ჩემს ნათქვამებიცი ციბულია რომ მიერჩით რა მიერჩით ასეთი რაღაცა კიდევ გაინტერესებს. თუ გახსოვთ კიდე თქვა მამის მონაპოლი ეპიზოდები გადასახლების თაობაზე, რამე თუ გახსენდება? ციფრის ეპიზოდები, მეტი არა მან ბევრი ჩანა. მეტი ალეგები ქუშენ ბევრი ჩანა დღეს. რა ვიცი, აბა ეპიზოდები მეტი რა არის. და თქვა თაი თვითონ მამის ბიოგრაფიაზე რო ცოტა უფრო დაწვრილებ მოგყვება, მწერლობა როგორ დაიწყო, სად მუშაობდა, ეს აი რა მომსვენარი ხარ კინაღამ გოგო შარვალი გაუბიჭე. დაუძახო მამიგოს? ხო, გაჩერდი მაშინ. მამა ჩემი დაიბადა 1910 წელს. მამა ჩემის мама იყო ძალიან განათლებული კაცი, ეს იყო ნაძირაჭილ გიმნაზიი, თვითონ კონდა განათლებული მიღებული ლენინგრადში და ძალიან კარგად ცხოვრობდნენ ესე. იმ თვალსაზრისით რომ 4 ვაჟი იყო და არ შეიძლება სოფლამდე 4 ვაჟი იყო და 4-ვეს ну უნდა მიეცა 4-ვესთვის განათლება და მოხდა ისე რომ ზადი ახლა მამასთან გაიგეცი მოხდა ისე რომ მოვიდა ეს კაცი სკოლიდან თვითონ ისე იყო გიმნაზიაში პედაგოგი იყო მოვიდა სკოლიდან და ეზოში დიდი ეზო ქონდა იქ ძალიან ბევრი რაღაცები იყო. იმის ევკალიპტების კორომი ცალკე იყო, ბამბუკების კორომი ცალკე, ძალიან მოვლილი ესო საფრე. მოხდა ისე რომ დაარგა ეკალს ფეხი. განვითარდა აეროვანი განგრენა. ეხლა უკვე ვიცით მაშინ ვერ მიხვნე რაში იყო საქმე და ეს ფეხი გასილდა და 4 დღეში ადამიანი გარდაიცვალა. და სიკვდილის სიბებია ჩემი იყო ძალიან ლამაზი კაცი. ძალიან მაგრამ ძალიან ახალგაზრდა. ხოდა ამას უთხრა გაყიდე სახლი გარი ყველაფერი არაფერი არ დაიტოვა და ბავშვებს ასაბა მეცი განათლება. ამის შემდეგ იწყება მთელი უბედურება ეს უპატრონო ოჯახი გამოვიდა ფაქტიურად იმიტომ რომ ზოგმა მეზობელმა ღობე მოპარა ზოგმა ღორი მოპარა ზოგმა რა არ ქნეს და საბოლოო ჯამში ამ ქალმა გაყიდა ესა ჩამოვიდა თბილისში. ჩამოიყვანა ეს 4 ბიჭი თბილისში. ხო და ნუ იქ ჯერ ათენებდნენ ღამეს სადგურში. რკინიგზის სადგურში, სანამ ბებიაჩემი ნახავდა ნათესავს, ეს ნათესავთან მივიდნენ მერე. იმ ნათესავმა მიიღო, მაგრამ რამდენი ხნით შეიძლებოდა მისი მიღება და რაღაცა კიბის ქვეშ შემოაშენეს რაღაცა და შემარეში იპარკნენ იქ. ერთ-ერთ კონფუში. ამის შემდეგ, მაგრამ ბავშვები სწავლობდნენ ძალიან კარგად და განსაკუთრებით მამაჩემი იყო ძალიან ჯერი კაცი. და პირველი რაც მან დაწერა ეს იყო ჩამქრალი კერა და ის იყო მაღალ კლასებში მამაჩემი როცა მეოთხე მეხუთე კლასში ასამბლინან მამაჩემის მოთხოვნას ამ ჩამქრალ კერას. ხო, ამის შემდეგ ის იწყებს მუშაობას მერე რამდენიმე მოთხრობა ჰქონდა გამოქვეყნებული და უკვე მწერალთა კავშირის წევრი გახდა და მერე უშვებენ ამას ჟურნალისტად ხაშურში. ხაშურში აიქ იყო მაშინ ეს მოლითის დაღმართი იყო და ძალიან დიდი ავარიები ხდებოდა და აიქ დაწერა სურამი, თავისი პირველი რომანი. სურამი. დაინტერესებთ, გაჩვენებთ, არის.